საქართველოს პრეზიდენტმა 11 სექტემბერს ყირიმის პლატფორმის მეოთხე სამიტში მონაწილეობა მიიღო. სალომე ზურაბიშვილი სამიტს დისტანციურად ვიდეო მიმართვით ჩაერთო და განაცხადა, რომ რუსეთმა საზღვრების პატივისცემა უნდა ისწავლოს. პრეზიდენტმა ქართველი ხალხის სახელით უკრაინას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა და რუსეთთან ომში მყოფ ქვეყანას ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უსურვა. Restoring Ukraine's full territorial integrity. Ukraine's territorial მთლიანობის სრულად აღდგენა კრიტიკული ნაბიჯი ამშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველსაყოფად, რადგან რუსეთმა საზღვრების პატივისცემა უნდა ისწავლოს არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ საქართველოსშიც, მოლდოვაში და დანარჩენ ევროპაში. ძალიან დიდი ხანია მოსკოვი უგულებელყოფს საერთაშორისო ნორმებს, ცდილობს ძალისმიერად საზღვრების შეცვლას და მისი მეზობლების სუვერენიტეტის ძირის გამოთხრას. ამგვარი საქციელის დაშვება არ შეიძლება. როგორც ყველამ ვიხილეთ, შავი ზღვის რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა მთელი რეგიონისთვის და კონტინენტისთვის გადამწყვეტია, რადგან ის სავაჭრო, ენერგეტიკულ და კომუნიკაციის მნიშვნელოვან ჰაბს წარმოადგენს. ამიტომ შავი ზღვის რეგიონში რუსეთის ექსპანსია აფხაზეთის ოკუპაციიდან ყირიმის ანექსიამდე ან მის ბოლო დროინდელ დაბიჯებამდე ოკუპირებულ აფხაზეთში სამხედრო საზღვაო ბაზის გახსნასთან დაკავშირებით არ უნდა იქნას მიღებული. ეს ომი მართლაც ეხება საერთაშორისო სამართლის პრინციპების დაცვას, საზღვრების პატივისცემასა და ერების უფლებების დაცვას, იცხოვრონ მშვიდობიანად. და იმ დროს, როცა უკრაინა თავისი და ევროპის თავისუფლების ბრძოლას განაგრძობს, მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ქართველი ხალხი თქვენს გვერდით დგას, მსოფლიო დგას თქვენს გვერდით და ჩვენ ერთად დავანახებთ, რომ თავისუფალ მსოფლიოს ვერ შეაშინებს ის, ვისაც დაყოფა, განადგურება და დაპყრობა სურს.